გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, უახლოეს დღეებში კახეთში ამინდის მკვეთრი გაუარესება არის მოსალოდნელი. 18-დან 22 მარტის ჩათვლით რეგიონის უმეტეს მუნიციპალიტეტში იწვიმებს, მთაში კი მოთოვს. ნავარაუდევი არის ასევე ძლიერი ქარი და ელჭექი. დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა დაბლობში 10-12, მაღლობში კი 1-3 გრადუსს მიაღწევს. ხვალ დღის ბოლოდან აღმოსავლეთ საქართველოშიც მოსალოდნელია ჰაერის ტემპერატურის დაკლება, ნალექი, ქარის გაძლიერება, მათ შორის კახეთის რეგიონში და გურჯაანშიც. არის მთელი კვირა 23-ის ჩათვლით წვიმები, განსაკუთრებით 18-19-ში არის ქარის გაძლიერება და წვიმა მაღალ მთაში თოვლი და აი 20-დან 22-ის ჩათვლით მკვეთრი დაკლებაა როგორც მინიმალური ტემპერატურის, ისევე მაქსიმალურის. თუ გვაქვს 27-28 გრადუსები, ეს მოვა დაახლოებით 10-12 გრადუსამდე დღის მაქსიმალურზეა საუბარი და ღამით დაახლოებით 3-5 გრადუსი სითბო და შესაბამისად უფრო ნაკლები მთიან და მაღალმთიან რაიონებში.